წარმევით მე ივან კრჩანიвар მე12 კლასის მოსწავლე ამ კონკურსში მონაწილეობის მიღება გადაწყვიტე იმიტომ რომ მინდა მთელ საქართველოს გავაგებინო რომ საქართველოს ხება ფოკიდან ჩემი სოფელი ისტორიულადაც და გეოგრაფიულადაც ცნობილია რატომ ამას ახლავე მოგახსენებ და გზადაგზა გაჩვენებ ეს არის თბილისიდან ჩვენი მომავალი გზა ეს კი ჩემი სოფელია მართალია, ახლა ზამთარია და ყველაფერი თოვლით არის დაფარული. არ ჩანს არაფერი, არც ტბა, არც მინდვრები და არც ფრინველები. ძნელი წარმოსადგენია, რომ აქ მდებარეობს საქართველოში ყველაზე დიდი ტბა, ფარავანი. ფარავანი ნოემბრიდან აპრილამდე ასეთი ფორმა აქვს. მერე ნელ-ნელა ლღვება და ულამაზეს ტბად იქცევა. ფარავნის ტბა გაწოლილია აბულ სამსარისა და ჯავახეთის ქედებს შორის. ზღვის დონიდან 2063 მეტრზე. ტბის სიგრძე 11 კილომეტრზე მეტია. სიგანე 6 კილომეტრამდეა. სიღრმე 3 ან 4 მეტრია. ამ ტბაში ბევრი სხვადასხვა ჯიშის თევზი ბინადრობს. მეთევზეებისათვის და ტურისტებისთვის კარგი გასართობი და დასასვენებელი ადგილია. ზაფხულში შეიძლება ისეირნო ნავით ან კატერით ითევზაო და თქვენივე დაჭერილი თევზი აქ ახლოს ტბის ნაპირას კოცონზე შეწვან მოხარშო და დააგემოვნო. ასევე ფოტოსურათები და ვიდეოები გადაიღო. 327 წლის მაისში სასომხეთიდან საქართველოში შემოვიდა წმინდა ნინო, რომელმაც ღამე ფარავნის ტბის ნაპირას სავარაუდოდ აი აქ გააფენა. 1988 წელს ჩვენი პატრიარქის უწმინესისა და უნიტარესის ილიამ მეორის ლოცვაკურთხევით აღიმართა წმინდა ნინოს ჯვარი და გაიხსნა ფოკის მამათა მონასტერი. ფოკის მამათა მონასტერი წმინდა ნინოს სახელს ატარებს. ყოველ წლის 1 ივნისს აღნიშნავენ წმინდა ნინოს შემოსვლას საქართველოში. ტარდება წირვა და ფარავნის ტბაში განი ბამბა. მორწმუნეები ღამეს ათენებენ ლოცვასა და გალობაში. მეორე დღეს ისინი მიჰყვებიან მდინარე ფარავნის ნაპირებს და ერთვის განმავლობაში. ფეხით ჩადიან მცხეთაში. გაივლიან იმ გზას, რაც წმინდა ნინომ გაიარა. რადგან ზამთარი ჩვენთან ხანგრძლივი და მკაცრია, აი ასე გადიან მანქანები ტბის ზემოდან და ჩემი ჰობია ტბის მეორე მხარეს აგვაშენო პინგვინების ფერმა, რომელსაც უფრო მეტად დაინტერესებს ტურისტებს. 1992 წელს სოფლის ცენტრში გაიხსნა ფოკის დედათა მონასტერი, სადაც მე-11 საუკუნის ულამაზესი ბასილიკური ტიპის ეკლესია დგას, რომელიც 2002 წლიდან 2004 წლებში აღიდგინეს და დღესაც მოქმედია. ახლა ჩვენ ვდგავართ გაშენილ ფარავნის ტბაზე. ზამთარში ასე თევზაობენ აქ. აგრეთვე სოფელში შეიძლება შეიძინონ ადგილობრივი ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტები. მე ვთავაზობ ტურისტებს ერთდღიან ტურებს დასვენებისა და გართობისათვის.